Damit meist Museum bis zur Tschorisotrem Soplio Maschtabitarinischneba. Am Tarichtan der Kauschirabit Sakartolos, Kanatlebis, Metznierebis, Kulturis, das Sportis, Saministros Initiativit am Hardacherit, Sakartolos Museum Schiswadas, Wasachis Honis Zebebichatarda. Tel Avis Historiul Museum Schim Hatwart, Ato Garaschwilis, Pirveli, Personal Origamo Penagai Marta. Rogurz Mhatwarma, Achalam Bebskanuts Hada, Missischemok Medeba Sakutari, Emotiebis, Dagroebas, das Hua Adamianebis, Kaziereba, Semsa Hureba. Museum bis საერთაშორისო დღე 1967 წლიდან აღინიშნება და დამთვალიერებელს ყოველ წელს სხვადასხვა თემებს სთავაზობს. მიმდინარე წლის თემა კი მუზეუმების მომავალი, აღდგენა და გარდასახვა. როგორც თელავის ისტორიული მუზეუმის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერმა ანა მაისურაძემ განაცხადა, მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით წელს თელავის ისტორიულ მუზეუმში არაერთი ღონისძიება და აქტივობაა დაგეგმილი. ყველა მუზეუმელს და მუზეუმების გულშემატკივრებს უ მუზეუმების საერთაშორისო დღეს, რომელიც უკვე 1967 წლიდან აღინიშნება ყოველ წელს, აღნიშნული თარიღი დააფუძნა მუზეუმების საერთაშორისო საბჭომ ICOM-მა და რომელიც ყოველ წელს სხვადასხვა საინტერესო თემას გვთავაზობს და ამ მუზეუმების საბჭოს მიზანი იყო საზოგადოებაში აიმაღლებინა ცნობიერება მუზეუმების როლის შესახებ, რომ მუზეუმები არის ადგილი, სადაც ხდება კულტურათშორისო ურთიერთობების გაღრმავება. Წლევანდელი თემა გახლავთ მუზეუმების მომავალი აღდგენა და გარდაცვალა და ამის შესაბამისად მუზეუმში იგი დაგეგმილია სხვადასხვა საინტერესო აქტივობები. ეს ნამუშევრები არის წარმოდგენილი ანუ საკუთარი ემოციების სერიიდან, რომელიც ანუ რამოდენიმე წლის მანძილზე გავლილ პერიოდს ასახავს თვითონ თუ რა ემოციების ზეგავლენის ქვეშ ვიყავი მთელ ჩემ რაღაც პერიოდის მანძილზე. წლევანდელი თემა არის მუზეუმების მომავალი აღდგენა და გარდაცვალა. ხა შესაბამისად რადგან მომავალზე საუბრობთ ხელს უწყობთ ამ შემთხვევაში თანამედროვე მხატვრობს რომ უფრო თანამედროვეთ მომავლის ხედვით გაგულამაზონ ჩვენ მუზეუმის კედლები და ასევე გაგვიმდიდრონ მუზეუმის ფონდი რაც შეეხება ტატო გარაშვილის გამოფენას ვფიქრობ რომ არის ძალიან საინტერესო თითოეულში ჩანს უფრო ეს მომავლის ხედვა მისთვის არის რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი საქმის დასაწყისი